Metrarhi sa informatio sa amsahuri ganak zos pirda pireter si mushabas moge sa mambit ki de vertral. Ramdeni met otis in da sulda coaliția cartului o cine bisa acția tavi suplebis moedanze. Moedan da misim im de bare teritoria rustavelis gamziris nații da pușkini scucia des cartului o cine bisim hardam cerevitu o sause. Raurit hovani mașta bulim solo bis gamo shu adris meret filisis centri titmis plianet paralize buligo. Savta on bulo mudro bașri șeiz rudavake și dinamo stadion ze gmirta moedanze costavaze meliki shuze rustavelze da aula barși. Pirdapir eterši urtav tavisuplebis moedani, sada čveni korespondenti Malhaši Kadua imqopeba, Malhas gaixsna tu ara mozdraoba da keteba tu ara ukve akciis pirveli shephasebebi. Diatnati acțiis pirveli shephaseba misi dasrulebistanave gaketda, rogorc kartuli otsnebis tsevrebma chventan saobrisas ganmartes, mosakhleoba romelits garkoutsvat romasats molodini konda imastan dakavshirebit rom Imasan dakavshirebit rom Bizina Ivanishvilisgan siakhles moismenda mis politikul amotsanebtan dakavshirebit principshi miigo es siakhle imasan dakavshirebit rom art saparlamento archenebshi kartuli koalitsia kartuli koalitsia kartuli tsneba sheetsdeba miigos khmata umravlesoba chven shekvizlia moisminot is ganchadebebi romelis randomime tsutis shemdeg razo aktsia dasuda gaaketes otsnebis zarmadgeneba kartveli khalkhi dgas Bizina Ivanishvilisa da misi koalitsia ის გვერდით და ბიძინა ივანიშვილი აძლევს მათ კაცურ სიტყვას რომ ჩანდაცვა განათლება და ზოგადად უმუშევრობის დონე ქვეყანაში შემცირდება რომ ზოგადად ქვეყანაში ცხოვრება წავა უკეთესობისაკენ აქედან შემდეგ უკვე ივნისში მთელ საქართველოს მოვედებით და იქაც ზუსტად იმდან იმიქნებით რაც ქვეყნის დედაქალაქში არ გვაქვს დაგეგმილი რეგიონებიდან ხალხის ჩამოყვანა ჩვენ პირიქით მივდივართ რეგიონებში ამ აქციის შემდეგ უკვე ივნისის განმავლობაში Natia, როგორც იცით, აქციას ათეულობით ხელოვნების წარმომადგენლები ესწრებოდა, მათ შორის იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში დაფინანსებას შემდეგ როგორც გაერკვა იღებდნენ ბიძინა ივანიშვილის ფონდი ქართუსგან, ესენი იყვნენ მსახიობები, რეჟისორები, მათ საკუთარი პოზიცია აქციის დაწყებისთანავე დააფიქსირეს და არც აქციის დასრულების შემდეგ უარი უთქვამ ჩვენთან გამოეხადათ ის პოზიცია, რის გამოც მოვიდნენ ისინი აქციაზე. ქართველი ხალხის ოცნება ასრულდეს. Და მინდა რომ თელმა საქართველომ გაიხაროს. მშვიდობა იყოს. უთიერთ სიყვარულ და პატივისცემა იყოს. არ დავიწყება იყოს კარგი ამბებისა წარსულში და ველოდოთ უკეთეს მომავალს. დღევანდელ დღეს გაუმარჯოს. საოცარი დღეა. ხალხი მიხვდა რომ თავისთავად უნდა ეკუთვნოდეს. Სიტყვას თავისუფლება უნდა ქონდეს. Ხალხი მიხვდა რომ დღევანდელი დღეა გადამწყვეტი ყველაფერსა. Მე იმ განწყობით ვარ რომ დღიდან პირველი გამოჩენისა როდესაც ჯერ კიდევ ფილარმონიის დარბაზში ტარდებოდა სხდომები მე ვფიქრობ რომ ეს ერთადერთი გზა საქართველოს გადარჩენის. ჩემი ქვეყნის სიკეთეს ქართველი ხალხის ბედნიერებას და სიხარულს. დანარჩენი ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული. აი, როგორ გამოვიყენებთ, როგორ მოვირგებთ და როგორ წავიყვანთ ჩვენი ქვეყნისა და ჩვენ სამშობლოს სიყვარულს. Natia, როგორც იცით, უკვე აქცია დაიშალა, რამდენიმე წუთი არაც დაიწყო იმ კინის კონსტრუქციების დემონტაჟი, რაც იდგა აქციის საგანგებო აქციისთვის მოაწყო ქართული ოცნების წარმომადგენლება. რაც შეეხება ტერიტორიას, აქ პრაქტიკულად უკვე დასუფთავებულია, შეიძლება ითქვას და მოძრაობაც აღდგენილია.
აღსანიშნავია ისიც, რომ ტერიტორიის დასუფთავება თავად ითავეს ქართული ოცნების წარმომადგენლებმა, ისინი პარკების ხელში დადიოდნენ და ის გაზეთებისა და ბუკლეტის ნარჩენები, რაც დარჩა აქციის შემდეგ, მათ თავად მოათავსეს და შემდეგ უკვე გადაიტანეს სპეციალურ ადგილას. ტერიტორია, როგორც გითხარით, უკვე აქ მოძრაობა უკვე შეზღუდული არ არის, თავისუფლად გადაადგილდებიან მოქალაქეები. უკვე უახლესი გეგმების შესახებ, რაც ქართულ ოცნებაში დაიგეგმა, უკვე 7 ივნის გაიგებს მოსახლეობა, 7 ივნის აპირებს ქართული ოცნება გამართოს ასევე ფართომასშტაბიანი აქცია ქუთაისში, რის შემდეგაც ისინი სხვა რეგიონებში გადაინაცვლებენ. Malchas cadre, Malchas. Კადრებში ჩანდა, რომ ტერიტორიას ოცნების წარმომადგენლები ათავისუფლებდნენ. მერის დასუფთავების სამსახური არ არის მოედანზე. ჯერჯერობით ნათია, მერის დასუფთავების სამსახური არ გამოჩენილა. მე როგორც გითხარი, ტერიტორიის დასუფთავება თავად გადაწყვიტეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა. მათ სპეციალურ პაკეტებში მოათავსეს ის ფურცლები, როგორც გითხარით, და სავარაუდოდ შესაძლებელია მერის დასუფთავების სამსახურის წარმომადგენლები მოგვიანებით გაჩნდნენ ტერიტორიაზე. მადლობ, პირდაპირ ეთერში მალხაზ ჭკადუა საუბრობდა თავისუფლების მოედნიდან. კოალიციამ საარჩევნო კამპანია მრავალათასიანი მასშტაბური აქციით დაიწყო. ბიძინა ივანიშვილი აქციის მონაწილეებს ვარდების მოედანზე, რუსთაველის გამზირის დასაწყისში შეუერთა და კოლონებთან ერთად მონაწილეობა მიიღო მსვლელობაში. ივანიშვილის მხარდამჭერები ტაშით შეხვდნენ. Მე უკვე საქართველოს მოქალაქე ვარ და ეს მოქალაქეობა თქვენ მომაინჭერთ. ამ სიტყვებით მიმართა მხარდამჭერებს დღეს კოალიციის ლიდერმა. თავისუფლების მოედანზე გამოსვლისას კი მან განაცხადა, რომ ყველაფერი გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. ქვეყანას უგუნური მართველი ხელმძღვანელობს, რაც საფრთხეს უქმნის სახელმწიფოს და ეს უნდა დასრულდეს. რეჟიმის შეცვლა არა ჩემი სურვილი, არამედ ჩემი მოვალეობა, აცხადებს ივანიშვილი. ჩვენი ოცნება თითოეული ადამიანი იყოს სამშობლოს სამსახურში, იყოს ბედნიერი და წელგამართული. ჩვენი ოცნება საქართველოში დაცული იყოს ადამიანის ყველა უფლება, აზრისა და სიტყვის თავისუფლება. სასამართლო იყოს სამართლიანი, მედია დამოუკიდებელი, ბიზნესი ხელშეუხებელი. ჩვენ დღეს ვიწყებთ, რათა ხვალ საქართველოს და მისი მთელი მოსახლეობის გომარობა შევცვალოთ უკეთესობისაკენ, სამართლიანობისა და თანასწორობისაკენ. ამჯერად თქვენი იმედი არ გაცრუნდება, მოქალაქეობრივი ღირსება არ შეილახება, ჩვენ თქვენს გვერდით ვიქნებით ბოლომდე. Da, dres, a, sazeimo, ne pindemi. Ro bolam ne vizole, kwa ta netat. Da, da, kwa la netat, da, nesimo. დღესვე თავისუფლების მოედანზე შეკრებლებს კახი კალაძე მიმართა და მიხეილ სააკაშვილს წასვლის კენ მოუწოდა. მა უნდა ისწავლოს წასვლა და არა გაქცევა. ამ სიტყვებით მიმართა კალაძე მიტინგის მონაწილეებს. კახი კალაძე ოცნების კოლონას ავლაბარში ედგა სათავეში. ქართველი ხალხის ბრძოლა სამართლიანია და ქართველი ხალხი აუცილებლად გაიმარჯვებს. ჩემო მეგობრებო, დეპუტატ ძმებო, ასე ერთ სულოვნებით როგორც დღეს, ჩვენ ყველანი აუცილებლად გავიმართეთ! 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 უღირსმა მედროშემ ღირსეულად ვერ ატარა საქართველოს ხუთჯვრიანი დროშა, რომელიც მრავალი წლის მანძილზე ფრიალებდა საქართველოს თავზე. ამ სიტყვებით მიმართა საქართველოს ჰიმნის სიტყვების ავტორმა პოეტმა დავით მაღრაძემ დღეს მომიტინგეებს. დავით მაღრაძემ დღესვე განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლების ალტერნატივა კი არ არის არჩევნებში, არამედ ის ერთადერთი რეალობა და მოცემულობა ადღევანდელ დღეს. მე დღეს მოვედი, რომ ისევ თქვენთან ერთად ვიყო. ბრძოლა გრძელდება სამართლიანობის აღსადგენად და დღეს დაიწყო გამარჯვების ბრძოლა. თავისუფლების მოედანზე მიმდინარე აქციას ნინო ბურჯანაძე და სახალხო კრების ლიდერები ნონა გაფრინდაჟვილი, რეზო ესაძე და ლუკა კურტაინძე შეუერთდნენ. ბურჯანაძემ განაცხადა, რომ აქციაში შეერთებით მათ სოლიდარობა გამოუცხადეს ქართულ ოცნებას და შეუერთდნენ ერთიან ოპოზიციურ პოლიტიკურ ბრძოლას. ნინო ბურჯანაძე ამბობს, რომ ის სტუმრის სტატუსით მივიდა აქციაზე, რადგან მას სურს, რომ ხალხს ერთიანობა დაანახოს. სოლიდარობა
ერთმანეთისაკენ ამბიჯის გადადგმა უნდა იყოს ორ მხრივი, ცხადია. ჩვენ დავაფასეთ ის, რომ ბატონმა ბიძინამ გუშინ სწორი გადაწყვეტილება მიიღო. სახალხო კრება იყო, არის და იქნება, სადაც იქნება ჩვენი საზოგადოება, საქართველოს მოსახლეობა, იმიტომ რომ ეს რეჟიმი არის დასამარცხებელი. ამ შანსის ესე იგი გაშვება ხელიდან. Როგორც შეიძლება დღეს ახალი რეალობიდან მომდინარე არ შეიძლება. ეს არის რეალური ბრძოლის დასაწყისი, ბრძოლას ყოველთვის აფაზრი და სახალხო კრება და დემოკრატიული მოძრაობა ყოველთვის იქნება იქ, სადაც მიმდინარეობს სააკაშვილის რეჟიმის დემონტაჟის რეალური ბრძოლა. უკვე ჩანს, რომ ძალიან მრავალრიცხოვანი აქციაა და ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს მთელი მსოფლიო შეიტყობს იმის შესახებ, რომ სააკაშვილს და მის კრიმინალურ ბანდას დასაყრდენი ჩვენ საზოგადოებაში არ აქვს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და არა აქვს დასაყრდენი არც პოლიტიკურ სპექტში, არც ხალხში. თავისუფლების მოედანზე მიმდინარე აქციას და ოცნების მხარდაჭერებს დღესვე ვაკის პარკთან ძმები გაჩეჩილაძეები და ამომრჩეულთა ლიგა შეუერთდა. ლევან გაჩეჩილაძემ განაცხადა, რომ ყველა ადამიანმა სოლიდარობა უნდა გამოუცხადოს ნებისმიერ მანიფესტაციას თუ შეკრებას, რომელიც არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ იქნება მიმართული. დღესვე ლევან გაჩეჩილაძემ განაცხადა, რომ ის არ აპირებს არჩევნებში მონაწილეობას, თუმცა მონაწილეობას მიიღებს ყველა იმ ბრძოლაში, რომელიც სააკაშვილის წინააღმდეგ იქნება მიმართული. თავისუფლების მოედანზე შეკრებილი მოქალაქეები კოალიცია ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის დაწყებით კმაყოფილები არიან. მოქალაქეების განცხადებით მათი გაერთიანება მნიშვნელოვანი სიგნალია ხელისუფლებისთვის. ათობით ათასი ადამიანი დღეს დილიდან შეიკრიბა თავისუფლების მოედანზე. მოქალაქეებს დაკავებული ჰქონდა თავისუფლების მოედანი კინოთეატრ რუსთაველამდე და პუშკინის ქუჩა ხელოვნების მუზეუმამდე. ახალგაზრდების განცხადებით დღეს თავისუფლების მოედანზე შეკრებილებმა სამოქალაქო სოლიდარობა გამოხატეს და საკუთარი პოზიცია ღია დააფიქსირეს. ისეთი ქვეყანა იყოს ეს ჩვენი საქართველო, რომ ზნეობა, მორალი და ეთიკა იდგეს პირველ რიგში. ზანი ის არის, რომ ვიცხოვრო თავისუფალ საქართველოში. არ იყოს აი ესეთი დავიდარებები და აი ესეთი მორომტრიალი, რაც დაატრიალეს ამ 9-8 წლის განმავლობაში. ნორმალურად კარგად და იყოს სამართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ მივაღწიოთ სამართალს. შეკრებები შუა დღის პირველი საათიდან თბილისის სამწერტილში დაიწყო, ვაკის პარკი, დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. საათიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილში დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის
თბილისის სამწერტილის დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის დინამო სტადიონი და მეტრო სადგური ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის დინამო სტადიონი და მეტრო სადგური ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის დინამო სტადიონი და მეტრო სადგური მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. მართალი ამ ცხოვრებაში. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. თიდან თბილისის სამწერტილის დინამო სტადიონი და მეტრო სადგური მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის ერთხელ და სამუდამოდ. მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სადგური. თიდან თბილისის სამწერტილის მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო
საქართველოს სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ თიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. მართალია ამ ცხოვრებაში. თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. ერთხელ და სამუდამოდ თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. თბილისიდან თბილისის სამ წერტილში. ერთხელ და სამუდამოდ დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან. მართალია ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ მართალია ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტრო სათიდან.
ერთხელ და სამუდამოდ მართალი ამ ცხოვრებაში. დინამო სტადიონი და მეტროსა. ერთხელ და სამუდამოდ მართალი.